მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. სიტუაცია, რომელიც ჯეკპოტივით გაგახარებთ. აბა ნახოთ. მომავლის სიტუაცია. ნახოთ ერთი რა სიტუაცია ეს, რაც გაგახარებთ მომავალში. აი ძალიან, აბა ნახოთ. Რა არის ის სიტუაცია, რომელიც ძალიან გაგახარებთ ახლო მომავლიდან? ნახოთ. ჩვენ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ გრძნობთ თავს თქვენ ეხლა, როგორ ხართ. აქ ჩანს რვიანის მონეტები, თქვენი მცდელობა, თქვენი რუტინული სამუშაო, თქვენი ფიქრი. Რაღაც მონდომება, რომ თქვენ მიაღწიოთ აი თქვენ შანაფიქრს, მაგრამ ხელისშემშლელი ფაქტორი გაქვთ. სიტუაცია, რომელიც აი ესე მარწუხებივით გეხვევათ, იცით, და გასაქანს არ გაძლევთ. ამ სიტუაციას აქვს რაღაცა ისეთი დაცვა. Ну, რაღაც შეიძლება ეს პიროვნებიდან მოდიოდეს ეს სიტუაცია, პიროვნება გიქმნიდეთ ამ სიტუაციას. Ai რაღაც ხელშეუხებელია თითქოს, თითქოს აი ვერავინ ვერ მოქმედებს აი ამ სიტუაციაზე, რომ შეცვალონ. Სანამ თვითონ რაღაც იძულებული არ გახდება ეს სიტუაცია, რომ შეიცვალოს. Და სიტუაციებს და გზასვლის რა? განსაცდელი, ხო? ნახოთ აბა. Რა განსაცდელი ჩანს, რომელმაც უნდა გაწმინდოს ეს გზა, რომ თქვენ მიხვიდეთ აი იმ ასე ვთქვათ დიდ სიხარულამდე, რომელიც გელოდებათ. თქვენ გიჩანთ აი აქ ჩაკეტილობა, ეს არ გიშვებთ. გაჩვენოთ, აი ნახეთ. ხმლების მეფე, აგრესიული ადამიანი, ან ადამიანი, ან სიტუაცია, რომელშიც უბრალოდ ჩაკეტავთ, დაბლოკილი ხართ აი ამ სიტუაციის გამო. Ნახოთ შემდეგ თქვენი მონდომება, რომ დააღწიოთ თავი. Თუმცა ამის მონდომება აქ ჩანს, აი რვიანის მონეტები, თქვენი მონდომება, თქვენი აქტივობა. ძალიან ლამაზი დასტაა, ხო? ხო მეთანხმებით ნახეთ როგორია. თქვენი მონდომება ჩანს, რომ დააღწიოთ თავი. Აბა ნახოთ ეს მონდომება რამდენად ეფექტურია, როგორ იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. კი, შემოკარგო. ნახეთ კვერთხების ტუზი ამოვიდა. კვერთხების ტუზი კი ეს არის სურვილის ასრულება, ჩანაფიქრის ასრულება. აი როგორი გაფოთლილი რტო ჩანს, ხედავთ? ხელში გიჭირავთ სამყაროდან მოდის დახმარება, სურვილის ასრულება. თქვენი სურვილი განხორციელდება, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. აბა ნახოთ ახლა, შევხედოთ ამ სიტუაციას, რომ დააღწევთ თავს, მერე რა მოხდება? იმიტომ რომ ჩვენ მივდივართ ახლა, ვუახლოვდებით აი იმ დიდ ბედნიერებას, რომელიც მოდის თქვენკენ. როგორც დასაწყისში ვთქვი, ჯეკპოტივით რო გაგახარებთ. აბა ნახოთ. ნახოთ რა არის ეს დიდი ბედნიერება. ნახოთ, შევხედოთ. მივიდეთ იქამდე, მივუახლოვდეთ ნელ-ნელა. ეს ყველაფერი თქვენს ბედის ხაზია. როგორც თქვენ მიდიხართ აი ამ გზაზე, ისე მივუახლოვდეთ ახლა ჩვენ. ვკითხულობთ, ხო? ვკითხულობთ ამ თქვენს ბედის ხაზზე დაწერილ ინფორმაციას. ნახეთ, აქ ჩანს კვერთხების ორიანი. რაღაცა გაბრკოლებთ. გადალახვა ჩანს აი ამ დაბრკოლების, მაგრამ მაინც ნაბიჯს ვერ დგამთ. იმიტომ რომ წარსულში კიდევ არის რაღაცა დარჩენილი, რაღაცა კუდები, წარსულის კუდები, რომელიც გიშლით ხელს თქვენ. თითქოს აი ხედავთ უკვე, ხედავთ უკვე სადაც არის აი თქვენია, თქვენი ის მომავალი, რაც უნდა, რამაც უნდა გაგაბედნიეროთ, რამაც უნდა გაგახაროთ. უკვე ხედავთ კიდევაც, მაგრამ გიშლით ხელს, რომ ნაბიჯი გადადგათ. თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი ძალა ჩანს, თქვენი სურვილი ჩანს. ეს უკვე მთავარია, როცა სურვილი აქვს ადამიანს, იქ უკვე ნაბიჯის გადაიდგმება და ყველაფერი. ნახოთ აბა, ხელისშემშლელი ფაქტორები.
ხელისშემშლელი ფაქტორი აქ ამოვიდა, მაგრამ ხელშემწყობი ამოვიდა. ნახეთ, აი რა მოიჩქარი თქვენკენ. დიდი წარმატება. მეშვიდე არგანი ამოვიდა დიდი წარმატების სახით. Moichkaris kvenken da es rogori ragatsa itsit ai samqarodan modis mravlobiti sachokari mravlobiti madli ai es varsklovebi aris madli samqarodan a da tkven imsakhurebt am qvelapers am sachokar samqarodan imsakhurebt da miigebt kidevats imsakhurebt da miigebt kidevats abam nakhot გზაზე მოდით ახლა ესენი ავიღოთ და დავსვათ ახალი შეკითხვა. ბედის ხაზზე რა მოდის თქვენთვის შესახვედრად? აი დიდი სიხარული რომ ვახსენეთ დასაწყისში. რა მოდის თქვენთვის ბედის ხაზზე თქვენ შესახვედრად? ვნახოთ. აქ ჩანს თასების მეფე. Tasebis mepe, იცით? Ეს რა არის? Ხო, tasebis mepe-ია კი. Ნახეთ როგორ ჩანს. Mepe-ია. Mepe-ია მგზნობიარე, ემოციური, ჰუმანური, კეთილი, ქველმოქმედი. Ძალიან, იცით როგორი? Რბილი ხასიათების, მოსიყვარულე. Შეიძლება ადვილად შეუყვარდეს ადამიანი. Ძალიან გულწრფელი. Ნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს ადამიანი ამ ბედის ხაზზე. Აჰა, ორი მეფე ამოვიდა თქვენს ბედის ხაზზე, კვერთხების მეფე და თასების მეფე. Დიდი ენერგია ჩანს, წარმატება ჩანს. Და იცით როგორი წარმატება, თან რაღაცა სიბრძნესაც ხებულობთ თქვენ, იცით, ცხოვრებისეულ გამოცდილებას ხებულობთ თქვენ. Აი ამ გამოცდილებით ხართ გაძლიერებული. Აი აქ არის სალამანდრას სიმბოლო, სალამანდრა ეს არის მაგიური ნიშანი ტაროში. თქვენ ხებულობთ რაღაცა სიბრძნეს ამ ცხოვრებისეული გამოცდილების საფუძველზე. Gzaze chans ai es pirovneba, ai es tasebis mepe, romelits shemodis tken chkhovrebashi. Tken tavs ikavebt, archkarobt gznobebis gamovlenashi. Es adamiani ki gelodebat. Gelodebat rodis gaigvizebs tkenshi gznoba. Aba vnakhot shemtkhovit am urtiertobas ra gagzeleba ikneba, khom ar ikneba shemtkhovit. Ai ესეთი ოჯახის შექმნის წინა პერიოდი ხომ არ არის ეს? Აქ ამოვიდა რაინდების მონეტა. მონეტების რაინდი უფრო სწორად. Გაგვერდებათ. Მამრობითი სქესის წარმომადგენელი თქვენ გაგვერდებათ. არჩქაურობს ნაბიჯის გადმოდგამას, მაგრამ იცის რომ უნდა დაგაგვერდეთ, შეგათვალიეროთ თქვენი ცხოვრება. Unda gaigos, ai ragas damkvirvebelia, icit? Rogorc ai damkvirve, vigase gaqvirdeba, sheileba socialur kselshi, Facebook-se, Instagram-ze, sadghats, moklet, ragatsnairat, sheileba tken sadarbazustan modis da gaqvirdebat, sad midighart, vistan midighart, sad mushaobt da ase shemdeg. Es adamiani ari damkvirvebeli. Tkveni tskhovrebis, tkveni titeuli nabijis. Საოცარია პირდაპირ ძალიან ბევრი მეფეები ამოდიან და რაინდები მამრობითი სქესის 1 2 3 4 5 და თან იცით რა არის თქვენ ჩანხართ აქ მოდით შევეკითხოთ თქვენ როგორ ჩანხართ აქ აბა ნახოთ თქვენ მათ შორის როგორ ჩანხართ თქვენ ჩანხართ როგორ შეყვარებული მაგრამ რომელზე ხართ შეყვარებული 1 2 3 4 5 5 ვაშკაცი ჩანს აქ რომელზე ხართ შეყვარებული რომელი შეიძლება იყოს აქედან მოდით აბა ესე გავაკეთოთ ჩვენ ახლა აი ეს შეყვარებულია შეყვარებულების არკანი დავდოთ სულ ცალკე აი ეს ნახეთ რა ულამაზესია შეხედეთ ნახეთ დააგვირდით ეს დავდოთ ასე და აი ამ რაინდების არკანები ახლა უნდა ავურიო მე ესენი ავურიოთ და აქ გამოჩნდება ახლა ვიზე ფიქრობთ ვინ არის ის რომელია
აქედან. Მეფეა, რაინდია, თუ ვინ არის? Კვერცხების მეფეა, თასების მეფეა, მონეტების მეფეა თუ ისე რომელია კიდე? Ხო, აი ესეც კიდე. Ესეც, რომელიც გაგვერდებათ. Ხო, ნახოთ აბა. Კარგად ავურიო, კარგად ავურიო. Ესე, ესე. Აი ესეც, ესეც ავურიოთ. Ესე. Ამრებით, ამდენი მამრობით ის ქესის კარტი არ მოსულა ჯერ არასოდეს. Ხუთი. ხუთივე მამრობით ის ქესი და თანაც იცით რა არის? აი როგორც თაყვანისმცემლები ისე ჩანან თქვენ ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ ერთი. ვისკენ გაქვთ გული თქვენ? შუიდან ამოვიღებ აკაც. შუიდან ამოვიღოთ. ან და ასე გავაკეთოთ. აი ესე დავაწყო. Ესე და მაგალითად აი ეს ამოვიღოთ. ვისკენ ხართ თქვენ უფრო? Აჰა, მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი გაინტერესებს თითქოს. აი ეს პიროვნება, რომელიც გაგვირდებათ. აი ამასთან ჩანს თქვენი ურთიერთობა. აბა ვნახოთ ახლა შემდეგ. განვაგრძოთ. Ეს პიროვნება არის დაინტერესებული თქვენით. Და ამასთან ჩანს რაღაცა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ნახოთ აბა ერთი, როგორ გაგრძელდება თქვენ შორის ურთიერთობა. Როგორ გაგრძელდება, რა საინტერესოა? Აქ ჩანს ზომიერება. ურთიერთობა გაგრძელდება. Da, იცით როგორ სიტუაცია? სხვადასხვა სიტუაციაში რომ ხდება თქვენი გაცნობა. Აი მაგალითად სადღაც დაბადების დღეს ეს, სადღაც სუფრაზე, სადღაც რესტორანში, ну, რა ვიცი, კაფეში თუ სხვადასხვა სიტუაციაში ხდება თქვენი გაცნობა. არ ჩქარობთ გასერიოზულებას, ურთიერთობის გასერიოზულებას. Აი ესე აკვირდებით ერთმანეთს თქვენს და ისიც გაკვირდებათ. Ეს ძალიან კარგია, რომ თქვენ არ ჩქარობთ. Აი ძალიან დაახლოებას. თქვენ წინა პლანზე გაქვთ მენტალურად დაახლოების, აი საკითხი უფრო წინა პლანზე წამოწეული, რომ მენტალურად სულიერად დაახლოვდეთ. რა თქმა უნდა, ეს არის ნორმალური, ლოგიკური და ასეც უნდა იყოს. ჯერ პირველ რიგში ქალი და მამაკაცი უნდა იყვნენ მეგობრები. Da, აი მხოლოდ შემდეგ უკვე ინტიმზე უნდა გადავიდნენ. Მარტო ცალკე აღებული ინტიმი დიდხანს ვერ ქაჩავს ასეთი ურთიერთობა. Თუ ინტიმური ურთიერთობა გადაიზრდება მენტალურ ურთიერთობაში და თუ ესე იგი სულიერი ურთიერთობა, სულიერი კავშირი, თანწყობა და ინტიმიც ერთმანეთში ჰარმონიულად არის, მაშინ ასეთ ურთიერთობას რა ჯობია? Da, თუ მარტო ინტიმია და სულიერება არ გაინტერესებთ, მაშინ ეს ძალიან ხანმოკლე იქნება და დიდხანს ვერ გაკაჩავს. ვნახოთ აბა თქვენ და ეს ადამიანი დაოჯახების პერსპექტივით შევეკითხოთ და გადავიდეთ მერე სხვა საკითხზე. დაოჯახების პერსპექტივით 4-იანი, 7-იანი აქ ამოდის რვიანის კვერთხები. ხელი შემშლელი ფაქტორი, ვიღაცა გიშლით ხელს და ესეც მამაკაცი გიშლით ხელს, რომ თქვენ დაუჯახდეთ აი ამ პიროვნებაზე. მამაკაცი გიშლით ხელს, მესამე პიროვნება. ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი გყავთ. თქვენ ჩახართ ძალიან ისეთი ქარიზმატული, მიმზიდველი, შარმიანი ქალი. თქვენკენ მოქრის ძალიან დიდი სიჩქარით კვერთხების რვიანი, ეს არის პერსპექტივა დიდი ბედნიერების. მოიჩქარის უსრაფესად. ნახოთ აბა, ნახოთ უსრაფესად მოდის. აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები. რაღაცა სიტუაციაზე იკავებთ თავს და სულ ტყუილად იკავებთ თავს, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ჩემო კარგო, აი ესეთი პარტნიორი, ესეთი ბედი.
შეიძლება ითქვას, რომ აი ეს რაინდი, რომელიც თქვენ გაგვერდებათ, არის ეს. Ეს პიროვნება, რომლის გარდასახვაც მოხდება, გესმით? Ჯერ თავს ბოლომდე არ გაცნობთ ეს ადამიანი, აი ეს რაინდი, რომელიც თქვენ გაგვერდებათ, მაგრამ ბოლოს რომ გაიცნობთ, ეს არის შემდგარი პიროვნება, საკუთარი ბიზნესი, საკუთარი ფინანსური შემოსავალი, შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი მეუღლე იქნება, შესანიშნავი მამა იქნება თქვენი შვილებისთვის. Მოკლედ, ეს არის შესანიშნავი მამაკაც, როგორც ქმარი. Აბა ნახოთ. Ნახოთ, ახლა ნახოთ, ნახოთ. Კიდევ დავსვათ 1-2 შეკითხვა პირად ურთიერთობასთან და ნამდვილად ეს არის ის, რაც მოდის ჯეკპოტივით რომ გაგახარებთ. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ. Კიდევ რა შეიძლება იყოს? Თუ სხვა არაფერი არ გამოჩნდება, ესე იგი ეს არის. Აბა ნახოთ. Მომავლიდან რა გაგახარებთ? Ძალიან. Ძალიან. Ხო, პირველ რიგში ხლა პირველი არკანი ამოვიდა ის, რომ წმენდა ხდება, წმენდა ენერგეტიკულ დონეზე თქვენი ეხლანდელი სივრცის წარსულიდან წამოსული აი ამ რაღაცა ნეგატივებისგან წმენდა. ეს ყველაფერი, უარყოფითი ფიქრები, ნერვიულობა, სევდა, დეპრესია, ეს ყველაფერი გადადის წარსულში და თქვენ ჩანხართ შეყვარებული, შეყვარებულთან ერთად ჩანხართ თქვენ. აი ეს დავაბრუნეს. Და ჩანხართ შეყვარებულთან ერთად. Როგორც ეტყობა, თქვენ რაც გაგახარებთ, არის ეს. Აბა ნახოთ. Თქვენ რაც გაგახარებთ მომავლიდან, არის ეს. ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან, რომანტიკული ძვირფასი ურთიერთობა. შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Თასების მეფე ამოვიდა ისევ და ისევ. ხედავთ, თავიდან რაც ამოვიდა, ისევ მეორდება. Arată randenia ce e. O da, ina, e tam nici ce haute de asta. Tu când zgurdi, ca să musi cu arul de amiani, zalien sat nu bune, bismim de vepeli. Quel mokmedi, ai gul sura moi hrbsta mokcent, a greto e morț mune, sam arusan da ahlove guli pironeba. Emoții urim cu snobiare, sensitivuri. Da, romantiuli adamiani. Randinat ertkuli ikneba es adamiani tkventvis, vnakhot. Randinat ertkuli ikneba es adamiani tkventvis. Shvidianis monetebi amovida, es adamiani ertkuli ikneba, ki batona. Magram ai kho geunebit, rotsa bednieri arkanebi amodis ikve rom ar amovides tsqakvesha dinebebi da ase vtkvat. Ai ცოტა ისეთი ნეგატიური აზრების მქონე ადამიანი მოშორნე რა, ისე არ შეიძლება პარალელურად სინქრონში. Ამოდის ქალბატონი, რომელიც ეცდება რომ შეგიშალოთ ხელი ამ ძვირფას მამაკაცთან დაახლოებაში. Მაგრამ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, თქვენკენ არის უპირატესობა. Ar შედრკეთ, თქვენკენ არის უპირატესობა, იმიტომ რომ თქვენით არის მოხიბლული ეს ადამიანი, თქვენით. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, შემოკარგო. Მოკლედ მოლოდინის რეჟიმია. Ეს კაცი ელოდება მოლოდინის ელოდება თქვენთან ურთიერთობის გასერიოზულებას. Აი ესე. Ნახეთ. Შეხედეთ, რაც მოდის თქვენთვის მომავლიდან. Ურთიერთობის დაალაგება საჭირო და დაალაგდება კიდევაც. Თქვენ ჩანხართ აი ესეთი გაძლიერებული. Თქვენი მორჩილია ფაქტიურად. Თქვენ დაიმორჩილეთ, მონუსხავთ ამ ადამიანს თქვენი სიკარგით. Აი ესეთი სიტუაცია ჩანს, ნახეთ. Ყველაფერი კარგი. Ყველაფერი კარგია, მართლაც. მართლაც დიდი ბედნიერება მოდის. Ну, ეხლა იცით რა არის, ვისთვის რა არის ბედნიერება, მაგრამ თქვენთვის ეხლა ვინც მიყურებთ, ალბათ უმეტესობისთვის აი ეს არის ბედნიერება. ვიღაცისთვის ფინანსური საკითხია ბედნიერება და იმაში ხედავს ჯეკპოტსაც და ყველაფერს. მაგრამ თქვენთვის აი ეს არის ჯეკპოტიც და ყველაფერიც, რომ თქვენ გაგიმართლოთ პირად ურთიერთობაში და აი ეს არის გამართლება. Სამი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ახლო მომავლის
დიდი სიხარული, რომელიც ჯეკპოტივით გაგახარებთ. Ძალიან მომეწონა ეს სიტყვა რაღაცა. Ავიგვია და რამდენჯერმე გავიმეორე ჯეკპოტი, ჯეკპოტი, ჯეკპოტი. Მოკლედ, დიდი სიხარული მოდის და გაიხარეთ შემოგარგებო. Ესე იგი, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. Titulul tău like-ul მნიშვნელოვანია. Პირველში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის. Ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Და სანთელით ჩაიწვა. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გახარებული და გაბედნიერებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ ასე ბედნიერად გევლოთ. მომავალ შეხვედრამდე.